Amogi salmebit, dreșcheșeu knit crossword, scrilis gamoenabit. Mașa se David Scott. Pirul rikshimova tapsot cursori, madgila sadatsunde chausvat scrili. Avirchiot chanart insert, hilagi table, da magalitat maximaluri raodenoba 10 rbaze. Es nishnavs ro scrilshi ikneba 10 sredi da 8 strikoni. Movnishnat scrili. Da, gata, videt, ce anarci layout, tavama tot, monișnul era din rvastriconi, insert below, like is meșuabit, taima deba imedeni, striconi ramenți monișnulia. Isem monișnul, schrili, da, da, vod ugrebi. Ugrebi sta opahte, pe upe gargat vicit, nacnobi hilaget split cells, layout ce anarci e spicaneba. Gamosul pangereș, mititabulia romagnișnul, schrilși ikneba, oci sveti da teksmeti strikoni, rad guac ops, da avirciot bzaneba ok. Tava fixirot treni bzanebit ok. Shemdeg, rogorc hedavt bade gvak, bade sheknilia, anu schrilia, romelșit oci sveti da teksmeti strikonia. Shemdeg shegvizlia David Scott. Chveni crossword-i shedgeba 5 sitqisgan. Pirveli sitqa shedgeba 10 asosgan. Movnishnot shesabamis adgilas, magalitad akidan davitsqot 10 ujra, anu 10 aso ikneba. 3 4 5 6 7 8 9 10. Da mivanichot 1-1 peri. Design-idan, shading-hilakidan, avirciot, magaitan mtsvane ipos. Shemdegi sitqva, anu meore sitqva, mogvianebit me chamouzer kitqvebs, shedgeba 7 asosgan, konkretu ai am adgilas, 4, 5, 6, 7. Akat mivanichot 1-1 peri. Shemdegi sitqva aseve shedgeba 7 asosgan, ai am konkretul adgilas ari 4 5 6 7. Ganzkhovebuli peri mivanichot me4 sitqva 9 asosgan shedgeba 3 4 5 6 7 8 9 მივანიჭოთ ფერი, როგორც ხედავთ ძალიან მარტივია. Და ბოლო მეხუთე სიტყვა შედგება 8 ასოსგან. Აქ იყოს მაგალითად ყვითელი. Შევიტანოთ შესაბამისი ინდექსები, ანუ სიტყვები, ანუ ეს იქნება პირველი. Movnishnot da zeda indekshi, kargad vicit es ghilaki, subscribe zeda indekshi gadaviqvanot, es meore sitqva, davnomrot mesame, meotkhe, da mekhute. Როგორც ხედავთ, ცხრილის ბადე ეკრანზე ჩანს და დავმალოთ ბრძანებით. Პირველში მოვნიშნოთ ცხრილი და დავმალოთ დიზაინიდან. დიზაინიდან ბრძანებით border, ავირჩიოთ ბრძანება no border. Anu, ჩარჩოთ გარეშე იქნება ცხრილი. Როგორც ხედავთ, ჩარჩო მოხსნილია, მაგრამ ბადე ჩანს ეკრანზე. Ეს ბადე თქვენ შეგიძლიათ დატოვოთ ან დამალოთ. Layout ჩანართიდან ხედავთ, რომ ამჟამად ჩართულია ღილაკი view grid lines, ანუ ჩანს ეკრანზე ბადე. Მე გამოვრთე და როგორც ხედავთ, ეს ბადე არ ჩანს. Რა თქმა უნდა, ცხრილი არსებობს, მე ცხრილი კი არ წავშალე, უბრალოდ ცხრილის ჩარჩო, ანუ ბადე დავმალე. View grid lines გამოვიტან, ნუ დროებით გამოვიტან, იმისათვის
ამისთვის რომ აის ნაწილი მოვნიშნო, ანუ აის სვეტები მოვნიშნე იმისათვის რომ წავშალო. Რადგან აქეთ უკვე არც ერთი ასო არ უნდა შევიტანო. Delete ბრძანები და რა თქმა უნდა delete columns, ანუ რადგან მოვნიშნე სვეტები. Delete columns ღილაკით წავშალე აღნიშნული სვეტები. Crossword-ი თითქმის მზად არის, დარჩა ერთი ნიუანსი რომ მოვნიშნოთ, აი მოვნიშნე აი ეს უჯრები კონკრეტულად პირველი სიტყვის უჯრები და აღვადგინოთ აქ ჩარჩო, ანუ ისევ დიზაინ, ისევ borders და ავირჩიოთ ბრძანება all borders. აი როგორც ხედავთ, ამ კონკრეტულ ადგილას ჩარჩო არის აღდგენილი ცხრილის უჯრის და ისევ ვირჩევ all borders, მომნიშნე მეორე სიტყვა, შესაბამისად მესამე სიტყვა, მეოთხე all borders და ბოლო მეხუთე. შემდეგ შემიძლია უკვე დავმალო ბადე, ცხრილის ბადე, layout და view grid lines, დავმალე ცხრილის ბადე. Crossword-ი მზად არის, მარჯვნივ დავტოვე ადგილი, სადაც ჩამოვწერ კითხვებს. Insert-იდან ავირჩევ ბრძანებას text box, აი ეს ბრძანება text box და draw text box. Და აქ უკვე შევიტან კითხვებს. ანუ პირველი სიტყვა ეს არის ყველაზე დიდი კუნძული დედამიწაზე. ყველაზე დიდი კუნძული დედამიწაზე. მეორე. ეს არის ყველაზე დიდი ნახევარკუნძული დედამიწაზე. ყველაზე დიდი ნახევარ კუნძული დედამიწაზე. მესამე. კუნძული ხმელთაშუა ზღვაზე, ზღვაში ბოდიშით კუნძული ხმელთაშუა ზღვაში. მეოთხე. ნახევარკუნძული აზიის სამხრეთში, ინდოეთის ოკეანეში. ნახევარკუნძული აზიის სამხრეთში, აზიის ინდოეთის ოკეანეში. და ბოლო მეხუთე, კუნძული ატლანტის ოკეანეში. ჩემი კროსვორდი მზად არის. Თუ არ მინდა რომ ეს ჩარჩო კონდეს text box, შემიძლია ბრძანებით shape outline, no outline ბრძანებით დავმალო ეს ჩარჩო. ჩემი კროსვორდი მზად არის და შემიძლია შევავსო. მადლობა ყურადღებისთვის.